გასული წლის ბოლოს საზოგადოების ყურადღების ცენტრში ჯასტინ ტიმბერლეიკი და მისი მეუღლე ჯესიკა ბილი არაერთხელ მოექცნენ. ყველა ჯასტინის ღალატის შესახებ საუბრობდა, თუმცა როგორც ჩანს ყველაფერი კარგადაა, თანაც უკეთ, ვიდრე შეიძლება წარმოიდგინოთ. სულ რამდენიმე საათის წინ ცნობილი გახდა, რომ ვარსკვლავური წყვილი მეორე შვილის მშობლები გახდნენ. ეს ინფორმაცია ყველასათვის მოულოდნელი იყო, რადგან ჯესიკას ორსულობის შესახებ არავინ არაფერი იცოდა. წყვილი ბოლოს თებერვალში გამოჩნდა, თუმცა ბილს მუცელი არ ეტყობოდა. ინსაიდერების განცხადებით, დედა და ბავშვი თავს კარგად გრძნობენ. ოჯახის ახალი წევრის სქესი ჯერჯერობით უცნობია. შეგახსენებთ, წყვილს შვიდწლიანი ქორწინება აკავშირებთ. ისინი ხუთი წლის ვაჟს ზრდიან. ლეგენდარული ბიტლზის ყოფილი წევრები პოლ მაკარტნი და რინგო სტარი ერთობლივ მინი ალბომს გამოუშვებენ. აღსანიშნავია, რომ არტისტებმა უკვე ჩაწერეს კომპოზიციის Beautiful Night ახალი ვერსია. მაკარტნის განცხადებით, ის დიდი ხნის განმავლობაში სთავაზობდა რინგო სტარს ერთობლივი ალბომის შექმნას და აი, როგორც იქნა, ლივერპულელი ოთხეულის წევრები კვლავ გაერთიანდებიან. ჯერჯერობით უცნობია, თუ როდის მოვისმენთ ნამუშევარს და რამდენი კომპოზიცია იქნება წარმოდგენილი ახალ ალბომში. პანდემიის ფონზე უამრავ ადამიანს გამოუჩნდა თავისუფალი დრო. ერთ-ერთი მათგანი 62 წლის მსახიობი მელანი გრიფიტია, რომელმაც ძველი ფოტოების დათვალიერებით გაირთო თავი. მსახიობმა ყოფილ მეუღლეებთან გადაღებული ფოტოები გადაარჩია და საბოლოო შედეგი ინსტაგრამ გამომწერებს გაუზიარა. მე და დონ ჯონსონი, ჩვენი ქორწილის დღეს. 1979 წელი, მე 18 წლის ვიყავი, ის კი 25 წლის. ჩემი პირველი სიყვარული. ასე დაასათაურა გრიფიტმა ფოტო, სადაც პირველ მეუღლესთან, დონ ჯონსონთან აღბეჭდილი. კიდევ ერთი პოსტი მელანიმ უკვე თავის მეორე ქმარს, ანტონიო ბანდერას მიუძღვნა. მე ამორ ანტონიო, ჩემი სიყვარული, ანტონიო. ასე მოიხსენია მან ბანდერასი, ფოტო 2012 წლით თარიღდება. შეგახსენებთ, ყოფილი ქორწინებებიდან მელანი გრიფიტს ორი ქალიშვილი ჰყავს, მათგან ერთ-ერთი ცნობილი მსახიობი, დაკოტა ჯონსონია. ორმოცდაექვსი წლის ვიქტორია ბექემი ავსტრალიურ ვოქს გულახდილ ინტერვიუს აძლევს. მომღერალი და დიზაინერი ამბობს, რომ ცდილობს შვილებს აუხსნას ბულინგის მნიშვნელობა. მაგალითად, ვიქტორიას სკოლის წლები მოხავს. ის ამბობს, რომ მუდამ დაცინვის ობიექტი იყო და მასთან არავინ მეგობრობდა. მე ძალიან მოუხერხებელი ბავშვი ვიყავი, არავინ მე მეგობრებოდა, მუდამ დამცინოდნენ და სულ მინდოდა მათაც ეგრძნოთ ის, რასაც მე ვგრძნობდი. როდესაც ჰარპერი სკოლაში წავიდა, მე მას ვთხოვე, თუ დაინახე ხო პატარა გოგონას, რომელსაც არავინ ეთამაშება, მიდი და შესთავაზე, გეთამაშოს. იმიტომ რომ დედა სწორედ ასეთი გოგონა იყო, ამბობს ვიქტორია. ვიქტორიამ ვოქთან თავის ახალ პროექტზეც ისაუბრა, რომელსაც მალე ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩაუშვებს. ის ჯანმრთელი ცხოვრების წესის პოპულარიზაციისთვის სპეციალური პროდუქციის გამოშვებას გეგმავს.